მადლობა ბენც, გამარჯობა, მოგესალმებით ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ვიწყებ ცენტრალური თემით და ცენტრალური თემა რა თქმა უნდა არის ფეხბურთი ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩავატარეთ პირველი მატჩი თურქეთთან და გავიტანეთ პირველი ისტორიული გოლი ევროპის ჩემპიონატზე. ესეც დაიწერა ეს აღსანიშნავია. გულში მატკივრების ნაწილმა გამოხატა პრეტენზიები ბრწყვნელის მიმართ, ის უნდა გაეყვანაო, ეს უნდა შემოეყვანაო, ეს ასე უნდა ექნაო, ის ისე. ხალხო, ევროპის ჩემპიონატზე ვართ. არ უნდა ეს კრიტიკა და რაღაცა პროფესორობა და ასე შემდეგ. მოდი სხვანაირად გამოვხატოთ. მაგალითად ასე, ბიჭებმა მაგრად ითამაშეს, უბრალოდ თურქეთს გაუმართლა. მაგრამ ყველაფერი წინ არის, ჩეხეთი და პორტუგალია ხა სად გავექცევა. ჩეხეთთან ხვალვე გავარკვევთ ყველაფერს და ის პორტუგალიელი ბებერი კრისტიანუ კიდე არის ჩვენი ბულკი. ეგ არის ბულკი. ნახე რა დღეში ჩავაგდებთ. აი ასე მინდა რომ ასეთი ფსიქოლოგიით რომ გავიდეთ სტადიონზე, ჩემი თხოვნა იქნება ფეხბურთელების მიმართ რა. მომდევნო მატჩისთვის. Ну, საქართველოს ნაკრებს მინდა მადლობა გადაუხადო მაგარი თამაშისთვის და მადლობა იმისთვის რომ აი ახლა მართლა ვიგზენით ყველაზე მეტად რომ ევროპის ნაწილი ვართ ჩვენი ქვეყანა. თურქეთთან მატჩი დასრულდა ანგარიშით 3-1. ერთადერთი რისი ანგარიშით არ ვიცით, ტრიბუნაზე ჩხუბი რომ აწყდა, იქ რა ვქენით. ალბათ დიდგორის ბრძოლაო რო ვთქვით, ამ ხალხმა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგო. არ არის ეს ისე გადატანითი მნიშვნელობით ვამბობთ ხოლმე, არ არის აუცილებელი. მოკლედ, საფეხბურთო ციებცხელებაა ქვეყანაში და ამ ციებცხელების დროს წყალი გრაფიკით გვაქვს დედაქალაქში. ოფლად და ცრემლად ერთდროულად ვიღრებით ერი ძირფასო მეგობრო. დაიწყო ხალხმა პრეტენზიების გამოთქვა, ევროპაში ასე არ ხდება, ევროპაში ამდენი ხდით წყალი არითიშებაო, პრეტენზიული ხო არის ეს დედაქალაქის მოსახლეობა. ხალხო, ვერ გავიგეთ თქვენ რა გინდათ? რა გირჩევნიათ? დაბანილი ომში წაგიყვანონ თუ დაუბანელი იყო და მშვიდობა გქონდეს ქვეყანაში? ცოტა დაფიქრდით რა, რას ამბობთ ხოლმე რა. წყალი არ მიეწოდება 63000 ოჯახს. Ну, ძირითადად ვაკესაბურთალოს ტერიტორიაზე. Ну, ძირითადად ამ ტერიტორიაზე ცხოვრობენ ჩინოვნიკები. აქვე შეგახსენებთ, რომ 413 მილიონი პრემია დანამატების სახით დაინაწილეს წინასწელს ამ ჩინოვნიკებმა. მოკლედ, თავისუფლად შეგვიძლია გინესის რეკორდების წიგში მოხვდეთ, როგორც ქვეყანა, სადაც რაოდენობრივად ყველაზე მეტი მდიდარი დაუბანელი ჩინოვნიკი ცხოვრობს. მე გამიგო რაღაცა უბნებს ჩაიქრო, რაღაც უბნებში ჩაიქრო წყალი, ოღონდ წნევაა დაბალიო, წნევა. ანუ ნაპორი დაბალიაო რა. კახი, ნაპორია სწორი თუ ნეაპორი? აი საჯაგირყი. ნეაპორი, ნაპოლი, ნეაპოლი, ნაპორი, ნეაპოლი. აი ეს ჯიპის ბიჭებთან რომ დაждები მოყევი რა, დაწნებია ბიჭო. ეს კაი იყო ეს, ესე იგი ნაპორი და ნეაპორი, სწორი. ქვეყანა მოშლილია და ოპოზიცია სად არის ამ დროს? ქვეყანაში ქართული ოცნების დამარცხების გეგმაზე მუშაობა ჯერჯერობით დაპაუზებულია. ფეხბურთებია და ნუ არასალიათ. Ну, ჩემი რჩევა ბარემ აგვისტოში ოლიმპიადაც რომ გადავაგოროთ და მეერე მიუჯდეთ მაგიდას, იმიტომ რომ ხა რთულია თან სპორტზე იფიქრო, თან რუსული რეჟიმის გადაგდებაზე. Ну, ჩაპტავდეს ბარემ ყველაფერი, ხო და სექტემბრიდან შეიკრიბეთ ერთად და შეაზანზარეთ ეს ხელისუფლება თქვენი გაბრაზებული და დაზაგრული სახეებით. რაზნიცით უნდა მოუღოთ ბოლო ამ ხელისუფლებას. მიყვარს ხოლმე ირონიული ხუმრობები რა ვქნა. Ну, ეს ამით ფასობ. ოცნების რიგებიდან სკანდალურმა ამბავმა გამოჟონა. შემდეგ ინფორმაცია ციკლიდან დაგიხოციათ ერთმანეთი. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილეს მოუვიდა ჩხუბი ცნობილი ძალოვანი ხარებას ხალხთან რესტორანში და ხარებას სასტავი არის ნაცემი. ამის შემდეგ ხარებას უნდოდა შურისძიება და გუბერნატორის მოადგილის სახლს სოფელში იცავდა 2000 კაციანი რაღაცა დაჯგუფება. მე მგონი ქვემო ქართლს მეფე ყავს ვირფასო მეგობრებო და არ ვიცი. 2000 კაცი ერეკლეს არ ახლდა ასპინძაში. აი 2000 კაცი იცავდა ვიღაცა გუბერნატორის მოადგილეს. გაუგებარ ადამიანს სახელი და გვარიც არ მეცნო.
ანუ გუბერნატორი ხო უკვე ყოველს თავისი დაჯგუფება აქვს ვირფასობი ხო წარმოგიდგენიათ გილოცავთ ქოცებო მხედრიონის ჯენზი თაობა გამოჩნდა რაც ყველაზე מחარებს სამხელა იმედია ქვეყნისთვის მხედრიონის ჯენზი მე მაგალითად შოქში ჩავარდი აბა სრულ სერიოზულობით ვამბობ როცა ვნახე რომ ვიცე გუბერნატორის სახს რომლის სახელი და გვარიც არ ვიცით 2000 კაციანი რაღაცა დაჯგუფება რომელსაც მთელი სოფელი ხოდა ოკუპირებული გადაკეტილი შეიძლება ითქვას რომ ქვეყანას უკვე არავინ მართავს ყოველს თავისი მართლობა აქვს რეგიონების მიხედვით თავისი დაჯგუფებებით ყველა გუბერნატორს საკუთარი არაფორმალური დაჯგუფება ყავს ვისაც გაინტერესებდათ როგორი იყო რუსული მართვის სტილი აი ეს არის ზუსტად სადაც კაპიკია ადამიანის ფასი, არანაირი სამართალი და ბოლოს მიდიხარ იმ აზრამდე, რომ რომელიმე შენც რომელიღაცა ბანდის წევრი გახდე, რომ გადარჩე. ანუ აი ამ აზრამდე მიდიხარ და ეს არის მთელი შენი ცხოვრება. აი ესეთ ქვეყანაში ცხოვრობ დღეს. ამას სრული სერიოზული მე მიყვარს სერიოზული რაღაცების თქმა ხოლმე. ქვეყანაში იყო უცხოური ინვესტიციების შემოდინებამ ამის ფონზე რომან გოცირიძემ საინტერესო ინფორმაცია გაავრცელა სოციალურ ქსელში ნახოთ მისი სტატუსი ტეილორ სვიფტის კატა 97 მილიონი დოლარი გამოიმუშავა რეკლამებში მონაწილეობისგან ეს მიმდინარე წლის პირველ კვარტალში საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის ნახევარიაო წარმოგიდგენიათ კატან თუ ამდენი ფული დაწერა. იქნება ბიზნესმაც გამოაჩინოს თავისი პინგვინი ინსტაგრამზე რომ ცოტა ჩვენც გავიმართოთ წელში. ინვესტიცია აქ აღარ შემოვა არასოდეს და რაც გვაქვს ეს შიდა განძი ის მაინც რომ გამოვიყენოთ ქართველმა ხალხმა. კატა 97 მილიონი გამოიმუშავა. წარმოგიდგენიათ მაგაშიც როგორი განსხვავებებით ვართ ყველასგან. ჩვენთან ინფლუენსერები იმით არიან ცნობილი ვინ უფრო დიდ შაურმას შეჭამს. კიდე кай ეგ კატა ქართველს რომ არ ყავს თორემ გახეთქავდნენ შაურმის ჭამით მაგასაც ან ფული რა ეცერ მე ბაპატიეთ ინფლუენსერებო მაგრამ ეს რეალობაა გადავიდე ძალიან საინტერესო თემაზე მე ხელში ჩამივარ და ბექა ოდიშარიას აქამდე ნაკლებად ცნობილი ფოტო ნახოთ თუ შეიძლება ეს ფოტო ეს ფოტო გადაღებულია ქოცების მოსვლამდე რამდენიმე ხნით ადრე კარგად დავაკვირდით შეგვიძლია დავტოვოთ ეს ფოტო ეს მარჯნივ ბექა და ეს მარცხნივ კაცი ვინ არის ნეტა? აი ვერათა ვერ ვიხსენებ, ძირფასო მეგობრებო. აი ნეტა ეს ბექა ოდიშარიას მარცხნივ კაცი რომ დგას ვინ არის? აი ვერათა ვერ ვიხსენებ. ვერა დედა აი რანაცნობი სახე აქვს, საიდანღაც მეცნობა და ვერ ნუ მომკალი და აი ვერ ვიხსენებ ვინ არის? არა აი რო გახსი, უცებ რო იცი რა და ვერ ვიხსენებ ვინ არის. ну ам მეორე კაც ვერ ვიხსენებ ვინა მაგრამ ნაცების დასამხობად რომ მიდიან ამ სურათში ეს უეჭველი ვიცი უეჭველი ვიცი თვითონ ოდიშარია სახეზე აწერია რამხელა სიძულვილი აქვს ნაცების მაშინ აი წარმოგიდგენიათ როგორი სიტუაცია სანამ შემდეგ თემაზე გადავალ მე მინდა მადლობა გადავხადო საქართველოს პრემიერ მინისტრ ირაკლი კობახიძეს რომელმაც დღევანდელი ჩემი მონოლოგი უფრო მდიდარი და მრავალფეროვანი გახადა ირაკლი დღით დღე გვაოცებს საკუთარი განცხადებებით. მოდით მივყვეთ ეტაპობრივად. მოდით ნახოთ განცხადება რუსულ კანონთან დაკავშირებით. კომაქისის მტკიცებით რუსული კანონის მიღება მოლაპარაკებების გახსნის შანსები 0-დან 30%-ამდე 100-ია. მართალია ირაკლი რუსულმა კანონმა დააჩქარა ინტეგრაცია, ევროინტეგრაცია და ახლა ევროპარლამენტარები სულ მოუთქმენლად ელოდებიან არჩევნების გაყალბებას, რომ ერთხელ და სამუდამოდ მიგვიღონ ევროკავშირში. ნახოთ მორიგი განცხადება. მოსამართლეების სანქცირებამ ამერიკის რეპუტაციაზე იმოქმედა. მართალია ირაკლი, ამაში მართლა გეთახმები. ქვეყნები უარს ამბობენ თურმე ამერიკასთან თანამშრომლობაზე. ურთიერთობების გაწყვეტა უნდა ყველას, აბსოლუტურად მე რაც გავიგე. ქართულ მოსამართლეებს სანქციები დაადეს და ჩვენ რას გვიზამენო ესენი ამბობენ. გამოდის და გამოდის ინვესტიციები ამერიკიდან. იცლება ქვეყანა ნელელა. არ უნდა დაესანქცირებინათ მურუსიძე. გადააყოლეს ამხელა ამერიკა ამ ერთ პატარა მოსამართლეს. რადგინათ, რატო, რაი, რატო იშალავთ თავს? არ ჩერდებით, ვაგრძელებთ კობახიძის საუსარ განცხადებების სერიას, შენი განცხადება. კობახიძე ამტკიცებს, რომ იცის იმ მაღალ ჩინოსნების გვარები, ვინც გლობალური ომის პარტიაში ირიცხებიან.
აკიდე. ესეც მე ვარ, ამ დროს სულ მინდა რომ კობახიძის უკან ედგას ექიმი და ასეთ განცხადებებს რო გააკეთებს, ხოლმე უკიდან ექიმი რო ამბობდეს, ჰო, ჰო, იცი, იცი, ჰო. იცი, ჰო, ჰო, ირაკლი, იცი, წამოდი ახლა შევიდეთ ოთახში, ტკბილი წამალი დავლიოთ და ესე უნდა შეხავთ. ირაკლი კობახიძე ასევე განაცხადა რომ ევროკომისიის მიერ მის მიმართ განხორციელებულ მუქარაზე გამოძიების დაწყება არარელევანტურია, ვარ გვინდაო გამოძიების დაწყება. აჰა, ახლა არ უნდათ გამოძიება, არა და ერთი თვის წინ ერთი თვის უკან კივილით შემოვარდა პირდაპირ ეთერში მათიკაშვილი, პრემიერს გვიკლავენ ეს შობელძაღლებიო, ესე ყვიროდა. მე ირაკლი კობახიძისგან ისეთი მუხტი მივიღე ძვირფასო მეგობრებო, რომ გადავწყვიტე მომეძიებია ინფორმაციები და ჭორები ჩვენს ოპოზიციაზე. ძალიან ბევრი ჭორი გავიგე მე ხა ირაკლისგანაც ბევრი ვიცი, მაგრამ ირაკლისაც მინდა აქედან მივაწოდო რაღაც ინფორმაციები, რომელიც არსებობს რა, დადის ეს ჭორები რა. ახლა გაგაცნობ საკმაოდ სკანდალურ ამბებს. მაგალითად, საბა ბუაძე ყოფილა ამერიკის საგარეო დაზვერვის მთავარი აგენტი. თურმე ყოველდილით მიფრინავს ამერიკაში საბა, თათბირს ატარებს და იმ დღესვე მოდის საქართველოში და შესანიღბად ტევე პირველის ღამის ეთერში ჯდება. ხოლო მუდმივად დაღლილი სახე იმიტომ აქვს, რომ ძილი აკლია. თორემ ისე სწრაფი და ენერგიული ახალგაზრდაა, როგორც გავიგე. მამუკა ხაზარაძის მუსტანგს სპეციალურად ეკიდება ცეცხლი, რომ რადგან როცა საჭირო იქნება მარტივად გადაკეთდეს მოლოტოვის კოქტეილად. თუ აი ეგეთი რაღაცა გავიგე მე მაგალითად, ხო შეიძლება ჭორი კი არის, მაგრამ შეიძლება რაღაც სიმართლე იყოს. თურმე საქართველო ბრტყელია და 4 სპილოზე დგას. ესეც არ ვიცი, აი ამბავი წარმოგიდგენიათ, 4 სპილოზე, რომლებიც ბიძინამ აფრიკიდან ჩამოიყვანა. ახლა ქვეყანა ყანყალებს და ქვეყანა რომ არ იყანყალოს, კენიიდან ბაობაბები ჩამოიტანა და შეუდგაო. ანუ აი ესეთი ხო ობა, მაგრამ ნაღდი არის, რაც არის ახალ ხალხთან. ნიკა მელია ყოფილა გლობალური ცეკვის ანსამბლის სოლისტი. მე ესე გავიგე. და ცეკვით გადასცემს ამერიკას ინფორმაციას. გამოძიები დაადგინეს, რომ აი ეს ცეკვის დროს რომ იკლაკნება და მოძრაობს, ამ დროს ასოებს წერსო და ამერიკას ინფორმაციას აცნობსო. აი ამ დაკლაკნული იმებით რაღაც ასოებს ადგეს და ეს გადასცეს იქ. ნიკამელიას ცეკვას თუ დააკვირდებით, იგი ასრულებს ჩეჩნურ ცეკვას ძალიან ცუდად, რასაც სპეციალურად აკეთებს, რათა კადიროველებთან ურთიერთობა დაგვეძაბოს და საუბარი მოგვარება გამოვაცხადო. გამოგვიცხადონ იქით. პარტია აჰალი ყოფილა ძველი ეგვიპტური გლობალური ომის ღმერთების პარტია. სახელი სპეციალურად არის შერჩეული, ძველ ეგვიპტური ომის ღმერთის სახელი ჰქვიათ. ონც შებრუნებულად აჰალი. აბა აჰალი შეაბრუნეთ, რა გამოდის ილაჰა. ამოგიდგენიათ, რამდენი რამე ხდება ქვეყანაში და ჩვენ არ ვიცით. ნიკამელიას და ნიკოგარამიას პარტია აჰალი არის გლობალური ომის პარტიის ქვეფილიალი. ამიტომაც შეუშვეს პარტიაში ორი ნიკა, რომ ჯერ ერთმანეთში გააჩაღონ შიდა ომი და შემდგომ ამ ომმა ქვეყანა მოიცვას. ნუ იმ პირველ ნაწილზე ატვეჩაი ვარ, ვიცი მე, მაგრამ ეს მეორე შეიძლება ჭორი იყოს. მიხელ სააკაშვილი თურმე გლობალური ომის პარტიამ მოავლინა საქართველოში, გადასცა მას მაგიური პულტი და განათავსა კლინიკა ვივამეთში. ესეც ნამდვილი ამბავი. მან ყოფილა საიდუმლო გვირაბი, ხო და ყოველ ღამით გამოდის მიშა ამ გვირაბით გარეთ და ამ მაგიური პულტით აპაუზებს ქვეყანას. აი თურმე რატო ვერ ვითარდება ქვეყანა ქართული ოსნების მუხლჩაუხრელი მუშაობის მიუხედავად? წარმოგიდგენიათ, ღმერთო, როდის უნდა მოგშორდეს ეს სააკაშვილი? აი როდის უნდა მოგშორდეს? ძალიან დიდი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალურად დაბრუნების ბენდი თამუნა ლეკოიშვილის ხელმძღვანელობით. მადლობა. ელემოღლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია პარტია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ქალბატონი თინა ბოკუჩავა შვილებთან ერთად.
მინდა შეგახსოვდეთ ჩვენი პარტნიორების შესახებ, გადაცემის წარმდგენია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვაა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია Sandomi. Sandomi-ს ახალი ვაფლი ტოპი ხრაშუნა და მუდამ ახალი. Sandomi ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის პარტნიორია Voice-ში, ხმის ბანკი, სადაც შეგიძლია შეარჩიო ხმა შენი სარეკლამო რგოლისთვის ან ავტომოპასუხისთვის. Voice-ში აქცია ტექსტი აუდიო ჩანაწერად. აგრეთვე ვაროშოუს სპონსორია Galeria Room Design. მხოლოდ ევროპული ბრენდების ინტერიერის მოსაწყობი და მოსაპირკეთებელი მასალების შოურუმი. Galeria Room Design-ი შეიძლება კომფორტი ინტერიერში. აქვე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგვიძლია ჩვენს YouTube არხზე შაბათშოუს ჯგუფი. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ პოლიტიკური ამბების მიმონხილვა, რომელსაც გაგვაცნობს ცნობილი მცხეთელი გიდი ციცინო. Здравствуйте, дорогие телезрители. Это Цицино Ньюси, у меня большие плюсы. Я Цицино из Мцхети, правдет гмерти. Я вам сейчас хочу представлять наши политические фигуры. Это Никанор Мелия. В Грузии он великий танцор диско. Он в ресторане так танцевал, что вся Грузия в шоке. Вот этот илет, который он делает, вот это илет, это самый сложный илет в мире. Сам Гоча Чоткоев был в шоке, сказал такие умные танцоры, как он на улице не валяются. Это Иракли Заркуа. Он очень лобовой человек. Он Байдену прямо говорит, что «Эй, ты, Байден, парень, твоя политика – говно». Вот такие слова говорит он Байдену и Макрону. А Байден говорит «Ты кто такой? Давай, до свидания». А это наша это судья Леван Мурусидзе. У него запретили войти на германскую границу, потому что это Америка санкционировала. Он не смог немецкую хохоб в Тхемале штанткалавалавать и в своем огромном желудке шептхиалавать. Вот это глава Тбилисской мэрии. Он говорит, что санкции не существует. Спросили ему, почему не существует. Он ответил, у меня нету санкций, если не существует. Как и у тебя юмор тоже нет. Юмор не существует. Вот так. Смотришь, как я чарт мама навала. А? Я мой желудок кортна навала чесноком соусе. Какой юмор у меня, вот. Халхи Сицилит да цветава навала. Это алюда худу шаури. Его цена нули шаури. Америка санкционирована была его, но Алуда сказал, что он селфи Хазбега навалавала, Шатили тоже селфи снимавала, Гергети тоже снимавала, но он хочет снимать селфи на Манхэттене. Но Америка сказал Гудушаури, хочешь селфи на Манхэттене? Хочешь, да? Вот тебе селфи на Манхэттене. А сейчас хочу подробно мимохилбовать матчи Грузия-Турция. Наши ребята очень хорошо играли. Кочорашвили хорошо играла, но Аргагуи Мартла ванавала. Что поделать? Я надеюсь, что суббота наши ребята выигрывают в Чехию, потому что я цхварим цхету шецира ванавала. А напоследок я хочу сказать, что в октябре, когда оценку выгнаем из этого власти, вся народ поднимает руки и танцует, как это наш Мелия. Вот так, вот так, вот так, вот так.
დარაგიენაში ტელეზმიცი ეტაბილა ციცინო ნიუსი უმილია ბალშიე ტანცორსკიე პლეუსი დაზავტრა ლამზელებს გადაცემას კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP PSP ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი ჩვენი პარტნიორია კომპანია Sandomi Sandomi-ის ახალი ვაფლი ტოპი ხრაშუნა და მუდამ ახალი Sandomi ყველაზე ტკბილი ზღაპარი გადაცემის პარტნიორია Voice G ხმის ბანკი სადაც შეგიძლია შეარჩიო ხმა შენი სარეკლამო რგოლისთვის ან ავტომოპასუხისთვის Voice-ში აქცია ტექსტი აუდიო ჩანაწერად. აგრეთვე ვანო შოუ სპონსორია გალერეა Room Design-ი, მხოლოდ ევროპული ბრენდების ინტერიერის მოსაწყობი და მოსაპირკეთებელი მასალების შოურუმი. გალერეა Room Design-ი შეიძლება კომფორტი ინტერიერში. აქვე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე შაბათ შოუ ჯგუფი გამოიწერეთ ჩვენი არხი დაელოდეთ ძალიან ბევრ სიახლეს. ვაგზელეთ გადაცემას ახლა თქვენს წინაშია მუსიკალური ნომერი ქართული ოცნების ქალი დეპუტატების ტრიო რომელსაც დავარქვით ცისფერი ოცნების ტრიო. ნახოთ. აქვე მინდა შეგახსენოთ რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია InSound-ში, InSound-ის სტუდია რომელსაც ვენდობი. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ვიფასო მეგობრებო მიეჩამოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები თინა ბოკუშავა შვილებთან ერთად. გავკრა. მოდი ამას მე დაგიჭერ და ეგ მაგაში ნუყარ ხარ. აბა წავედით. კაი. თინა. დაბძანდით, ნახე? ესე იგი, მე ვიცი შენი სიტუაცია. ძალიან დიდი ხარ ვერ მოხვედი გადაცემაში სტუმრად და ვიცი რატომაც. მიზეზი დღესაც აი ესე ბავშვები ვერ დატოვე საქსა. რა ვქნა, ანუ საბავშვო ბაღით მოვედი შენ და გადაცემაში. მამუკა ხაზარაძეთა ვერ დატოვე, ისიტოვებდა ხოლმე ბავშვებს. ეხლა უყურე. კარგი, მოდი ეხლა ნახე. აი ნახე, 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 ნახე. ნახე, აბა, ერთი თუ ნახერები მაქვს. ოპა! უი! ნახე დედი, ანას რაები აქვს მოდი. ნახე? ნახე რაებით. აუ, რა მაგარია. ნახე ლუკი. ესე გადავშალოთ. ხო, ცოტა ვერ პარ სტუდიაში ვერა ვარ. აბა, ეს. აი, ხო, დე, რა მაგარია, მოდი უკი. აბა, ესენი. დავყარო, ნახე, ნახე, ნახე. ნახე, ნახე, ნახე. ნახე რეები მაქვს. თინა. თინა. აი, ლუკი. მე ვეცხები რომ დავჯდე ხოლმე, მაგრამ გარანტიას ვერ ვიცი. მე მანამდე შენს უფრო შვილს დაველაპარაკე ნიკო როგორ ახლა. კი, ესე ჯობია. გამარჯობა, ჩამომართი ხელი. დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. მე ვიცი სანამ დედას არცალია. მე ვიცი რომ ძალიან გიყვარს ფეხბურთი. ხო, მე მიყვარს ფეხბურთი ძალიან. ძალიან გიყვარს? ძალიან. აი, დადიხარ ფეხბურთზე? კი, დავდიხარ. და კარგად თამაშობ. კი. ანუ მე ვიცი რომ შეფეხბურთი ყველა უყურე ხა ბოლო თამაშს. კი, უყურე. ინერვიულე, ხო? ცოტა. აი, ბოლო წუთებში უკვე ძალიან აღარ მინერვიულებია, მაგრამ ხო. აი შუა თამაში აი ნერვიულობდი რა. ძალიან მე ბოლო წუთებში ვინერვიულე, შენ არ ვინერვიულე ბოლო წუთებში? ეს 5 წუთი ვინაღამ მოვკვდი, ძალიან ვინერვიულე. და სად უყურებდით თინაშე? მე ვუყურებდი ზუგდიდში, მეტყვი იქ შეხვედრები გქონდა. ხო. მე ვუყურებდი მიხეილ მესხის სტადიონზე რო იყო ეს დიდი ეკრანი, ხო? მან უყურა მე. ხო. თამუნა მიხედე ბავშვებს. ხო, და მე და შე ზუგდიდში, ზუგდიდში ყავი შეხვედრა. მე ზუგდიდში ვიყავი, კი, იქ რაღაც გასვლით შეხვედრები ქონდა, მათ შორის ქალ პარლამენტარებთან ერთად. პირველ გოლზე როგორი რეაქცია ქონდათ? ეხლა ჩვენ ვიკავტავთ ზგად. ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი სიხარული იყო. ტყუპების სახელები მითხარი? სანდრო, სანდრო და ლუკა. ესე იგი,
ну мес мис შეიძლება შეიძლება უფრო რთულ გართულ და ხო აი რა ეს არის ჩემი რეალობა როცა სახლში ვარ და ხო ანუ შეხვედრებზე არ მაძლევებ ხოლმე შესაძლებლობას რომ ბავშვებთან ერთად თუ არა მაგრამ შეიძლება ჯობდეს უფრო გახალისდებოდა ქართული პოლიტიკა აშკარად და რა უნდა გითხო ცი ახლა ახლა ხო შე თავმჯდომარეც ხარ უკვე ну აი ახლა აი ამ ყველაფრის მერე კიდე რეები დაგემატა კიდე ზემოდან ცხოვრებაში. აი ბავშვები მესმის ახლა ნიკო ცოტა უკვე დიდია, ხო? ნიკო დიდია, მაგრამ ნიკოსაც ჭირდება ყურადღება. მით უმეტეს რომ განსხვავება დიდია ბავშვებს შორის და სადღაც თითქმის 8 წელი მარტო იყო მოკეთ ნიკო და მიჩვეულია იმას რომ რაღაცა მთელი ყურადღება ნიკოზე იყო და ა მერე ლუკა და სანდროსთან ერთად რა თქმა უნდა ყურადღების განაწილება გვიწევს. ნიკო, ესე იგი ფეხბურთი კარგად გესმის. კი. ქვიზი ჩავატაროთ, გამოიცნოთ რამდენიმე კითხვა რომ დაგისვა, ხა? მართლა. გამოიცნო? ე ყველაფერი იცი ფეხბურთში. საერთოდ. კი, ყველაფერი. კაი. აბა დავიწყოთ. ვის აქვს ყველაზე მეჯერ მოგებული ჩემპიონთა ლიგა? ბევრშა აგუნ. ყველაზე მეჯერ, ხო? რეალს. აა, რეალს. ვინ მოიგო ჩემპიონთა ლიგა წელს და კიდევ 14 ჯერ? რეალმა. აა, რეალ. ვის აქვს ყველაზე მეტი გოლი გატანილი ჩემპიონთა ლიგაში? რონალდოს. ვინ გახდა წინა რთული, ცოტა უფრო რთული. გავართულო? კი, გავართულო. ვინ გახდა წინა სეზონში სერია A სეზონის საუკეთესო ფეხბურთელი? კვარა. კვარა. აი, ხო. აი, სათავოში კრიშტიანო რონალდო? ალნასერში. ალნასერში? მოჩახში. ბელინგემი სათამაშო? რეალში. რეალში ხოჩახში. ვაიმე დედა. კილიან მბაპე? რეალში. ვა, უკვე იცის, გადავიდა კილიან მბაპე ახლა და იცის ბავშვმა. სათამაშობს ამჟამად ლივერპულის ყოფილი ფეხბურთელი მამადუ სახო. აი, ამას თუ გამოიცნოთ. მეც არ ვიცოდი, მაგრამ აი რო Crystal Palace-ში? არა. ქუთაისის Torpedo-ში, ხმერთო ჩემო. ზედი ჩამჭრელი. აი, მაინც ჩამჭრელი კითხვა მოგიგონა, ვანო, შედავდე. ტინა. მოკლედ ესე იგი ბავშვებმა სათამაშოები გააბნიეს უკვე სადღაც. ხალი გადაასხეს. ხალი გადაასხეს. ეს სწორად ისეთია. აღლა არის შენი აზრი. აი ესე იგი მოეწონა თქაული გარემო რაც ყველაზე მთავარია. განსაკუთრებით სანდრიკოს მოეწონა შენ ვანო. ხო. საკუთხანი შენ ხა ხაზარაძეზე მეუბნებოდი. შენ რა დაგიტოვა ხოლმე ხა? დამიტოვე ხოლმე. დაიტოვა? კი, თოთა შენ. შო, შევთანხმდი. სადღაც შეხვედრებზე იქნები, ჩემთან მოიყვანე ორივე. ეხა კამპანიის აქტიურ ფაზაში რო შევავდი რეკა ვარი არ მიხარ. კაი. იცი რა უნდა გითხრათ, რადგან ეხლა ბავშვი პატარები არიან. ტყუპები ეხლა დუ სალი მაიც უფრო მეტი მეტი სჭირდებათ ორივე აი მაგალითად დაძინების დროს. ხო ხო არის ეს სულ ტოქ შოუში მიწევს სიარული, ხო და ეხლა ბავშვებთან ერთად როგორ გიდა რომ მოახერხო, რომ ეხლა უცებ გამოვარდი სახლიდან და კი, ყველაზე ძალიან ღამის ეთერები მიჭირს ვანო და მანამდე სიმართლე გითხრა, ყოველთვის რაღაცა ვცდილობდი, რომ დელიკატურად უარი მეთქვა ხოლმე, მაგრამ ეხლა ამ ახალი როლიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან გაჭირდება. ხო. ერთხელ ესე მაგალითად ინგასთან უნდა ყოფილიყავი სტუმრად და რომელს ვაძინებდი აღარ მახსოვს. მე მგონი სანდროს ვაძინებდი. ანუ უყოვართ ზურთავთ ხოლმე მუსიკას, მაგრამ მე სიმღერის თავიც აღარ მაქვს ხოლმე დღის ბოლოს. მუსიკა ჩავრთა, ეთქობა ტელეფონი დაჯდა, მე ჩამეძინა. ხო. მოვიდა ის დრო, როცა მე უკვე უნდა ყოფილიყავი სტუდიაში. ანუ ბავშვთან ერთად ჩენს ჩაგედინა. კი, ბავშვთან ერთად მეც ჩამეძინა, ოღონდ გამზადებულს გადაცემისთვის, მაგრამ ნუ ასე მეცო პიჟამას შარვალი. და ძიძამ რო და კაკუნა კარზე უკვე იმ დროს როცა ეთერში უნდა ყოფილიყავი, ისე წამოვარდი და ისე გამოვედი სახლიდან რომ მართლა არ მახსოვს. მე ინგასთან და მიუწყავ გადაცემაში და ვაგვიანებ. და გამოვარდი ესე მოკლედ და მანქანაში მივხვდი რომ ვიტყვი პიჟამის შარვალი ჩაოლებდი და იქ რომ მივედი ეთერში, ნუ დაუჯექი რაღაცნაირად ისე შევედი კადრში. რა მე მგონი კამერებმა ვერ მოახერხეს რა იმ მომენტში გადაღება მაგრამ პიჟამოთი იჯექი იგას კი კი აი ეს ჩაოლებიათ პიჟამოთი კი ზემოდან პიჯაკი მოწესრიგებულად ყველაფერი გადასარავად მაგრამ ხომ მეც
პიჟამო და ბოლოს დამთავრდა გადაცემა ინგამონება. მადლობ თინა, მადლობ და მე მშვიდობა და აშკარტუნა ავდგე. მაგრამ ვერ ვდგები. ლუკი, მოდი ახეთ. მოდი ლუკი. რომ მადლობ, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის და მე ცეუნები მადლობ და იმედი მაქვს რომ ჭრა იქნება და მე ავდგები და ჩემი პიჟამოთი გამოვა. ისე რომ არ ნახოს თავმა ქვეყანამ რომ პიჟამოთი ვარ გადაცემაში მიწვი. მაგრამ ნუ არა, ეს უნდა ინგას რომ ეს ადგომის ეთყობა რომ ადგომის მომენტიც დამშვიდობების მომენტი მე არ ვდგები ცოცხალი თავით, მაგრამ ასჯერ დამშვიდობები მე ავდექი და გამოვედი და არსებობს ამის კადრი. მე როგორ ვიჩეკი ერთში პიჯაკით და მე ვთ პიჟამოთი. პიჟამოთი. მაგრამ თვითონ ეხა სახლიდანაც ხო ერთვები, ხა წარმოიდგინე ბავშვებთან, ანუ აი წინ რაღაცა ალბათ დიდი ამბები გექნება ხო პირდაპირი ჩარტები და კი ეთერებში შემოვარდნები ეს ჩვეულებრივი ამბავია ხო კი ამას მიჩვეული ვარ იცი რა და საინტერესო ხო ვიცი უკვე რა ხდება უკვე წარმოვიდგენია მაგრამ როგორ შეიძლება ეხლა თავმდებარე ხდები და ანუ ეხლა კიდე რამდენი რამე დაგემატა ესე შეხვედრები რამდენით გაიზარდა და სადაგა თავისუფალი დრო მაინტერესებს თავისუფალი დრო არ მაქვს, არის დროს არ მაქვს თავისუფალი დრო. დილით იღვიძებენ სადღაც 7 საათზე, კარგ შემთხვევაში 8 წუთებზე. 9-ზე ნიკომიდის სკოლაში. და მე რეიწება შეხვედრები და სახში მივდივარ. თუ მიუსწარი ისე რომ დაძინებულები არ არიან, ეს უკვე ძალიან მაგარი დღეა ჩემთვის. და ნიკოზე მომიყები ხო ბავში აქტიურად არის ფეხბურთში ჩართული ხო? კი, ძალიან. რატო? ანუ უყვარს ესე ძალიან, ანუ კი, და მოყევი ფეხბურთი ძალიან უყვარს. მე არაფერი არ ვიცოდი ფეხბურთზე სიმართლე გითხრა. სანამ ნიკომა შემაყვარა და და როგორ აი თვითონ ფეხბურთს გირთავთ სახში და უნდა დაჯდე და უყუროთ თქვენ თუ როგორ ზუსტად ეგრეა ხო ანუ რასაკეთე ხოლმე რომ აი დღეს მაგარი თამაშია და დაჯექი ხა დედა და უყურო აი თუ ის რომ ჩემი გუნდის თამაშია დღეს ჩემი გუნდის თამაშია დედა შეეუნები კინდღამე იყოს შუაღამეს ვიცმე იმ გუნდის ფორმას და გულშემატკივრო რომელია შენი გუნდი რეალი რეალ მადრიდი სულ რეალი მოგწონდა თუ იყო აღიარა პერიოდებით იყო ზოგი, მაგრამ როგორი იყო ეგეთი პერიოდები რა იყო ესეთი ცოტა სხვანაირი სიტუაციაც იყო ხო რა მოელი მოგწონდა ადრე აღიარა ანასთან ყველა სიმართლეს ამბობს რომელი ბარსელონა მოგწონდა? ჰა? ბარსელონა მოგწონდა? კი, ბარსელონა მოწონდა და მესი. მე ხო, იმიტომ რომ აქ დაპირისპირება აქვს სულ და მაგიტო ეთყობა, მაგიტო მოერიდა თქვა. ძალიან სერიოზული დაპირისპირება აქვს. კი. ხო. ხვალაპირებ ყურებას თამაშის ჩეხეთთან. კი, უყურებ. რას ფიქრობ, რა როგორ ანგარიში დამთავრდება შენი აზრით? რავი, ჩვენ გვაქვს კაი შანსები. ჩემი აზრით 2:1 ან 2:0. ჩვენ. კაია. თინა, რა უნდა გითხრა, იცი? ეს პოლიტიკასაც შევეხო ცოტა. გაერთიანებასთან დაკავშირებით, შენი აზრი რა არის? უნდა გავერთიანდეთ. შენ ფიქრობ, რომ გავერთიანდეთ? კი, უნდა გავერთიანდეთ, ნამდვილად. მე რასაც უყურებ ხო ზოგადად ოპოზიციურ ფლანგზე ხო როგორი სიტუაციაა იცი რომ აი ცისფერი ფთებს მაგონებს რა ცოტა აი მაგალითად ამ ეტაპზე არ ვერთიანდებით მაგრამ აფია უარსაც არ გეტყვით ანუ აი რაღაცა ეგეთი მოგვიწევს შეფიქროთ რომ აი შეიძლება ბოლოსკენ რაღაც საერთო შეთანხმებაზე დადგეს ოპოზიცია კი კი მაგანი სწორიც ეს იქნებოდა და იმედი აქაც წავა და როდის გეწყება საარჩევნო კამპანია როდის დაგაქვს დაგეგმილი ну აქტიურ ფაზაში გადავა ხა ივლისიდან ბუნებრივია. მე მგონი ამ შემადგენლობით მომიწევს ხოლმე სიარული. ხო. აა კამპანიაშიც. ამიტომ სხვაგვარად ბავშვებს ვერ ვნახავ. ალბათ აი ეხა კიდე მიმდინარეობს მაინც ეს გაერთიანებების მოლაპარაკებები, გაერთიანების მოლაპარაკებები და ივლისიდან უკვე ჩევალ კამპანიაში. რამე ჭორები ხო არიცი გაერთიანებებთან დაკავშირებით? აი ესეთი ჭორები რო არის ეთერში რო არის თქმის. და ჯობია თქვა. მეორე რა და ჯობია რო თქვა. კაი ახლა ჩემთან რა უჭირს ახლა რო ილაპარაკო. მე ხო თქვი ახლა შენს უნდა. კაი ახლა.
აი ბოდი მე ცოტა შეს ამბებზეც ვისაუბროთ. ხა მე ვიცი რომ შენ რამდენი წლის იყავი სასწავლებლად თუ წახვედი საქართველოსთან? პირველად ვიყავი 12 წლის. 12 წლის დაახლოებით. ეხა რომ ფიქრობ, აი ნიკო 9 წლის არის. ხო. როგორ გამიშვეს ჩემო მშობლებმა, მაგრამ აქ ისეთ სიტუაცია იყო, უდენობა, უწყლობა. ხო, რომელი წლებია ეგ დაახლოებით? ეს იყო 95, 16. ეს წლები ორჯერ ვიყავი გერმანიაში წასული. ხო. სკოლაში სასწავლებლად. ანუ სკოლაში სწავლობდი გერმანიაში? კი, კი. ხო, ანუ აქედან მე მარტო წახვედი. აქედან მარტო წავედი ძველი აეროპორტიდან, რომელიც იყო ჩაბნელებული და ორი ქუდით გამიშვეს ჩემო მშობლებმა, იმიტომ ისე ციოდა რა. აეროპორტშიც ნიკრო ჩავედი, რაღაცა უცნაურად მიყურებდნენ, მაგრამ ყველაზე უცნაური ის იყო, რომ ჩავედი გერმანიაში. მოკეთ იქ ჩვენ ხო აქ უწყლობა, უდენობა, რა ვიცი, მე ისეთ სიტუაცია იყო. რო შევედი მოკეთ შხაფში და გამოვედი იქიდან. დამხვდა ეს გერმანელი დედა ძალიან შეწუხებული, რომ რაღაცა ძალიან გაგიგრძელდაო მოკლედ ეს ამბავი და უნდა წავიდეთ და თმები უნდა შეგჭრათო ისეთი გრძელით მამქონდა. ანუ ოჯახში სადაც იყავი? ოჯახში სადაც ვიყავი, კი, მაგრამ ეხლაც ეს სიტუაციაში ვარ, ეხლაც არ გვაქვს წყალი, რა თქვი, გააქვს წყალი, მე რა კი ბავშვს გადავალო. გაგვაქვს რაღაცა სპორტულ დარბაზში ვიყავი დღეს, მაგრამ ანუ რას ასო ვიცი, ანუ ოჯახ სადაც მე ცხოვრობდი ალბათ, ხო, იმ ოჯახში მიგიღო. ოჯახში ვცხოვრობ. ანუ რეალურად აბაზანაში შეხვედი, ანუ აქ ჩვენთან მაგ პერიოდში არც წყალი იყო, არც დენი და რაღაცა, ნუ გაგიტკბა ეხლა აბაზანაში როგორც სადაც და ანუ აშკარად. რო გამოხედი თმას შეჭირეს, იმიტომ რომ თმას ბევრი წყალი მიაქვს. კი, ბევრი წყალი მიაქვს და ძალიან დიდი დრო უნდა. მოკლედ მე ვიდადიოდი. მე დავდავდი. რომ ანუ რაღაცა დროს გადააცილე, ხო, იმის. აშკარა გერმანელებისთვის ხო გესმის დროს ძალიან ისეთი მნიშვნელობა აქვს და სხვა სხვანაირი აღქმა აქვს დროის ასე რომ. აი მე წამიყვები, ჰა, სადგინდა წავიდეთ. აი ეს ატარე რა დედი, ხო, იცი მაგას სიარული უყვარს. მაგრამ იცი რა უნდა გითხო, თინა ხა მაგალითად იმ წლებში ხა დაფინანსება ხო ჭირდებოდა. კი, გერმანიაში საჯარო სკოლაში ვსწავლობდი და იმ ოჯახმა მოაგო არა პრინციპში ეგ ამბავი, მაგრამ ამერიკაში იყო უფრო რთულად საქმე, იმიტომ რომ 15 წელს ვიყავი ამერიკაში რო წავედი და იქ ოჯახში ვცხოვრობდი იქაც და ვსწავლობდი, მაგრამ მე უნივერსიტეტში მინდოდა ჩაბარება, რომ აქ ჯერის დრო იყო, ქთამი რომ უნდა გადაგეხადა უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში ყო ისე ვხდებოდი. ან მე მინდოდა საერთაშორისო სამართალი და ურთიერთობები და იქ ძალიან ისეთი ხო დითანხებზე იყო საუბარი. და ამერიკაში მოკეთ რო გავაგზავნე ეს განაცხადი, ასე ვთქვათ, რამდენიმე კოლეჯში, მაგრამ მე იქ ესეთი პრაქტიკა აქვს, რომ მიდიხარ უშუალოდ რო კემპუსი დაათვალიერო, გასაუბრება კონდეს, კი, სადიც ხავრობ. და ერთ-ერთ გასაუბრებაზე რომ მივედი, იქ მკითხეს ამ გასაუბრების დროს, რომ აი გადასახადის ნაწილში შენი მშობლები რა წილს აიღებენო გადასახადის და ანუ თქვენ რამდენს გადაიხდითო? კი, კი. ეს მაშინ ღირდა სადაც 35000 წელიწადში. დოლარი? კი. ეხლა ოღონდ იგივე უნივერსიტეტში სადაც მე ვსწავლობდი 80000 ღირდა. მაშინ 35 ღირდა. და მე ძალიან დავიძაბე, იმიტომ რომ მაშინ აქ ხო რა მდგომარეობა იყო, ხელფასე ხო, რა ვიცი, კონი 10 დოლარი იყო, ხო, საშუალო ხელფასი. 10 დოლარი ბატონო. და ძალიან დავიძაბე, დავძაბე გონება, რომ რა შეიძლება ვუთხრა ხა ამ ადამიანებს, რომ არიფიქრონ, რომ ის კი არა რომ ჩემ მშობლებს არ უნდათ რომ ჩემ განათლებაში წვლილი შეიტანონ, რომ უბრალოდ შეუძლებელია, ანუ ეს ასტრონომიული ციფრებია ჩვენთვის და უთხარი 1% თქო. ანუ 50 დოლარს გადავიხდით, გადავსაულოთ და დავთვალეთ, ანუ 350 დოლარი რაღაცა ოჯახს რომ მართლა წვალები შეგვეგროვებინა. ხო. კიდე შეიძლება რაღაც ეს თანხა გამოსულიყო. ხო. მე რა ქვია ბოლოს? ბოლოს 100%-იანი მოვიდა დაფინანსება მომწესე, იმიტომ რომ მიხდნენ. ძალიან ცუდად იყო საქმე. მაგრამ თვითონ ამერიკაში სათვისთა ცხოვრობდი? ამერიკაში სანამ აი ბაკალავრის პროგრამაზე გადავიდოდი და სკოლაში ვსწავლობდი, ოჯახში ვცხოვრობდი, ამერიკელ ოჯახში. ტრადიციული ოჯახით როგორ იმეჭები? ძალიან, ძალიან ტრადიციული ოჯახი იყო. ყოველ დღე 7 საათზე ყველა ყოველთვის ისხდა სადილზე, ერთადერთხელ დავაგვიანე ორი წელი ვიცხოვრე ამ ოჯახში და ნუ აი ისეთი
ტექსტებით მისაყვედურეს, რომ მართლა არასდროს ამავიწყდება. Ну, ეს არის ოჯახის ტრადიცია, რომელიც არ დარღვეულა 20 წელია და ასე შემდეგ. ყველანაირ ტრადიციებს იცავდნენ, ანუ რეგიონში. კი, ყოველ კვირას დადიოდნენ ეკლესიაში. ყოველ შვიდს, ყოველ დღე 7 საათზე უნდა ყოფილიყო სადილი. შობის დღესასწაული იყო ოჯახისთვის შეკრების დღე, როცა თვითონ ბეჭდავდნენ ყოველ წელს საკუთარი ხელით გაკეთებულ ბარათებს სადღესასწაულოდ. რაღაც ესე წარმოდგენები რო ამერიკის შეერთებულ შტატებში თითქოს იქ არ არის ოჯახური ტრადიციები პირიქით. აი ეს მითი რომ ეს გარყვნილი დასავლეთი და რაღაცა ხო ამბობთ. არა, არაფერი მსგავსი მე სადაც ხოვრობდი იმ ოჯახში და ყველა ჩვენს ირგვლივ ძალიან ტრადიციული ოჯახები იყო. იცი რა, აქედან ხო წახვედი საქართველოსთან. კი. Ну, ეს იყო ხო და ის მაშინაც 90-იანები იყო დაახლოებით, ხო? კი, 97 წელს წავედი პირველად ამერიკაში. ხო, ну მაშინაც შუქი ისე ძალიანაც არ ქონდა ახლა და ესე ვიყავთ. არა, არ ქონდა. ხო, რაღაც თავისებური ის კი იყო რაღაცა სიტუაცია, მაგრამ აი იქაც რო წავედი, მახსოვს დედა ჩემი ეტყობა ჩვენ აქ სულ რაღაც ხო სიცივის გვეშინა და რომ ზამთარში შეგცივდება, გათბობა არ იქნება და კოლეჯში რომ მივდიოდი, დედა ჩემმა გამატანა მატყლი საბანი. ჩემოდანზე ეხლაც მახსოვს, კოჩი საგულდაგულოდ იყო გადაკროლი ჩემი უზარმაზარი. ანუ დაიცა. კოჩი თვითონ გადაკროლი. მივდიოდი, ცხოჭი ზიკად ძალიან ციო, მაგრამ აშკარად არ მჭირდებოდა მატყლი საბანი, მაგრამ აიებებო გამატანა. წარმოვიდგინე ახლა ნიუ-იორკის აეროპორტში ჩამოხვიდოდი და ამ ჩანთას რომ მოაგორებ და ზემოდა რომ მატყლის საბანი არის გადასკოჩი. კი, ბოსტონის აეროპორტში ჩავედი, აა ესეც. არ გითხეს საზღვარზე, არაფერი გითხეს ეს საბანი რამეა. არა, დიდი ხანი ათვალიერებდა ჩემოდანს, მაგრამ ბოლოს გამიშვეს. კარგია, ახლა მე მაინტერესებს ბოლოს კითხო. რას ფიქრობ სამომავლო გეგმები? ახლა ძალიან დიდი პასუხისგებლობა გაქვს ახლა უკვე დაკისრებული და ძალიან რთული იქნება ახლა შეთვის ეს გავლილი 4 თვე გასავლელად. კი, ძალიან. ხო, მაგრამ მაინც როგორ ფიქრობ, როგორ წავა სიტუაცია? შენი პროგნოზები მაინც გითხარი ბოლოსკენ. დადებითი, რა თქმა უნდა. დადებითი თაღან განცხობილი. კი, მეც ეგ უნდა მეთქვა, მაგრამ რა უნდა გეცქვა, ბადები. დადებითი, რა თქმა უნდა. თამაშებზე? ხო ვიგებ. ეგეც დადებითი, აბარა. ეგეც დადებითი. რომელ პოზიციაზე თამაშობ ფეხბურთს? მე მარცხენა ფლანგის შემტევზე. შემტევი თავდასხმელი? ხო. რა გუნდი ხარ? გუნდი რომელია? რეალ ბეტისის აკადემია. რეალ ბეტისის აკადემია? ეს ჩვენთან არის რეალ ბეტისის აკადემია? კი, კი. აი იუვენტუსი ხო არის ვიცი ძალიან ძიფაში და ბეტისის აკადემია. აკა ეკლეჩი, ბაქსუდი ბაზაზე არის რეალ ბეტისის აკადემია. ვა, რეალ ბეტისში ყოფილა ბავშვი, ძალიან კარგი. თინა მითხა წარმოდებები გისურვა? აი საყვარლესი გარემო შემიკვლელით ახლა გადაცემაში და მინდა აი რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესო გისურვა. არაჩვეულებრივი ბავშვები გყავს. გაგიზარდოს ღმერთმა. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა მოწვევისთვის. მინდა უსაფრთხო 4 თვე გისურვო. მინდა რომ ჯამთელად იყო და ყველაფერი საუკეთესო კონდეს და იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში რა ვიცი რაღაცა ისე მიდის საქმე რომ რაღაცა ყველაფერი საუკეთესობისკენ უნდა იყოს ოქტომბრის ბოლოს. ასე იქნება დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბოდიში თუ ქაოსი შემოვიტანეთ, მაგრამ ალბათ ცოტა მხიარულებაც. ასევე წარმატება უსურვოთ ჩვენს ნაკრებსაც. ხვალ 5 საათზე არის ჩეხეთის საქართველოს ჩეხეთის თამაში და იმედია რომ ტელევიზორიდან უგულ შემატკივრებთ ჩვენს ახალ დაჩვენებს. კი, აუცილებლად. თურქეთთან თამაშსაც ძალიან მაგრად ითამაშეს ბიჭებმა. ყველა სასიამოვნო ის იყო, რომ ყველაზე საუკეთესო თამაშად შეაფასეს ჩემპიონატის დაწყება. და მიქა უტაძე ამოარჩიეს რაღაც ევროპის დრიმ ტიმში, ხო? ხო, ევროპის ძალიან საამაყო ნაკრები ყავს. კი, მეც ძალიან მიხარია. წარმატებებს გისურვებ თინა და ურმესი მადლობა მობრძანებისთვის ფელი ოჯახით. ფელი ჩვენ დელეგაციის ფასოდელი მაყურებლობა ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თინა ბოკუჩავა და მისი არაჩვეულებრივი შვილები.
საიფასო ტელემაყურებლებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოთ და ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, ხოლო ხვალ 5 საათზე გამართება საქართველოს-ჩეხეთის მატჩი. ამიტომ რა უნდა ვქნათ, იცი? ავიღოთ კაი ჩეხური ლუდი, დაუჯდეთ ტელევიზორებთან და უგულ შემატკიროთ ჩეხეთის წაგებას. ჩეხური ლუდით, რა ვქნა, სხვა რა რა შემოგთავაზოთ საინტერესო. ნახვამდის კარგად გაგდებოდი. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.